შეიცვალა მთავრობა და ველოდებოდით კიდე რომ რაღაცა შეცვლილიყო აქ. მაგრამ არაფერი, ყველაფერი უარესობისკენ, პრობლემებზე არავინ არ მოსულა და ვერავინ ვერ შედის, კაცო, ნუ თუ ასე დაშინდნენ ეს მთავრობა. თუ დაინტერესდებიან ზემდგომი ორგანოები, გაუხტონ ამ ხალხს პასუხისმგებლები რომ ადამიანი ქართველი რომელიც სიმართლეს იტყვის, ეიქ და მას სამსახურიდან არ გამოაგდებენ, ძალიან ბევრ რამეს გაიგებენ. ამცირებენ ქართველებს მასხრად იგდებენ, ხელფასს აძლევენ და იმასაც რაღაც მიზეს უპოვიან აგერ თქვათ, ან რაღაცა გაფუჭდა, ან ბორბალი მოძრავ თქვათ სიტყვაზე, რაღაც ტაჭკას, ან რაღაც მუშაობის დროს გაფუჭდა რაღაც და აბრალებენ ქართველებს და ამაში უნდა დაგიქვითო ხელფასი. არანაირი დაცულობა არ არის, არანაირი პირობები არ არის. გვირაბში ეხლა ქვარო ჩამოვარდა იქიდან და ტრაქტორს მოხვდა და სტეკლო გაუტეხა, თურმე უნდა გადაიხადოს ის ძღოლმა. ახლა კარგი თავში მოხვდა ძღოლს, ამ შემთხვევაში ვინ იცავს იმას? უსაფრთხოების სამსახური შემძანდეს და ნახოს რამდენად არის დაცული უსაფრთხოება. ტექნიკა შედის, წინ სტეკლო არა აქვს, იმას როცა ტექნიკა მუშაობს, შიგნით თავისებური წესი აქვს, რომ იმას უნდა ქონდეს თავისი დამცავები. და შემძანდონ ბატონო, ნახონ თუ რომელიმე ტექნიკას დამცავია აქ და დაზღვეული არის იქ ქართველი, რომ იქ ქართველს არაფერი არ მოუვა. არიან მართლა მაპატიეთ ასეთ გამოთქმაზე და ვირთხებივით შეყრილები და ჩინელს სულ არ ადარდებს ის იქა. თუ სადმე გამოიჭირა, მიზეზებს ყოვილობს და ფული უნდა წაართვას, ან უნდა გააგდოს, თუ არა და არის და მოკვდეშიდა და ნუ გამოხვალ. რაღაც ანაზღაურებები მიცეს კი რამოდენიმეს, ექიმის ფული ჩაურიცხეს, მიკვის რომ კაბინეტებიდან რატო არ გამოდიან და რატო არ კითხულობენ, შეიძლება ბოლომდე ვერ დაიცა და ვერ გააკეთო რაღაცა ახლა მშენებლობა და რაღაცა დაირღვეს უმნიშვნელო მაღაზია არ არის ლაპარაკი, მაგრამ ისეთი ირღვევა, ისეთი რომ ჩვენ ბოლოში ძალიან ძვირი დაგვიჯდება. საშინელი მდგომარეობა, არანაირი დაფასება არ აქვს ადამიანს ამ სოფლებს იქ მომუშავეს, როგორც მონა მართლაც ისია და არავინ ხურადღების მიმცევი ამ ხალხს და გვერდში დამდგომი არავინ არ არის. თუ ვინმეს ჰქონდა აბსოლუტურად სურვილი იმისა, რომ ემუშავა და ფიზიკური შესაძლებლობები ჰქონდა ამის, ყველა მუშაობს აბსოლუტურად, უარი იქ არავის არ ეთქვა მუშაობასთან მიღებაზე, მაგრამ იყო ისეთი პრობლემებიც, რომ თქვა მოსახლეობამ, იქ მისულმა ადამიანებმა ვერ გაუძლეს ფიზიკურ პირობებს და ვერ შეძლეს იქ მუშაობა და შესაბამისადაც ზოგის სხვა ადგილას გადაყვანა მოხდა სამუშაოდან, ზოგი კიდე თავისი ნებითაც და ჩინელების მოთხოვნითაც მოხდა მათი გათავისუფლება. ახლა სამი დღე ვერ მივიდა ბავშვი სამსახურში და ისიც ჰქონდა საბუთიც ჰქონდა ექიმის და ექიმი მოვიყვანა იქ საბჭოში და ამ წუთში მუშავარია საცოდავათა ჩემი შვილი და კაპიკი არა. კაპიკი არა, ახლა ცოდვა არ არის ისი, რა აჭამოს ამ ბავშვსა. ერთადერთი პენსიაზე ვარ. მარტო პენსიაზე ვარ, ჩემ პენსია 150 ლარზე.